Săpăm cu ideea să urmărim tavar gămoșe băzii, azi axalamet colegii tăi este de mai irma buzieșul de gagatru. Mihail Saakashvili la mult o depășim cărdam cerepstrom Sheikh Ribon Ortek embers să se amartulostan scudomis barere lorat misit cumit protesti unda i osem schiudobiani amishe se xebe pati mar Saakashvili advocat maganat xada gori samhedro hospitalis datove bishemdek Dimitri Sadzagelishvili cumit opili prezidenti moharuliarom gushin se amartulosi kartveli xalxistvis mimartvis shesadzli bloba mietsa. În ce întoarce tuki culau mochteba zebis gada ketoa Mihail Saakashvili gada cu anelik neba numer metru amete tăzi se bule băși mă gândesc nebat că asta cine ar scânt scădeba adresi co găkete bule nu este are bune brui mukara deci mă ne arunda da guau este strom Mihail Saakashvili mi-au xedat odi mișarom gushin să se mărtlo procese să cum od argat camuida is jam tolo bismi tu comare obis tuas adresit bune brui agrzeleps am curnalobas masut ardeba uam rauiga mă colevat Saakashvili-ს poziția არის რომ საქართველოს მოქალაქეებმა ბუნებრივია მშვიდობიანად უნდა გააპროტესტონ მესამე პრეზიდენტის პოლიტიკურ ტყვეობაში ყოფნა. Gori საზოგადოებრივი ტრანსპორტის მგზავრთა დიდ ნაწილს გადაადგილება დღეს უფასოდ მოუწია, მის მიზეზი კი ჩასარიცხი აპარატების მწყობრიდან გამოსვლა გახდა, რის გამოც მოქალაქები სატრანსპორტო ბარათზე თანხის შეტანას ვერ ახერხებდნენ. Უკმაყოფილო მგზავრებს კი სატრანსპორტო კომპანია პრობლემის გადასაჭრელად ცხელ ხაზზე დარეკვას თავაზობდა. Ცნობისთვის, გორის მუნიციპალურ ტრანსპორტში გადახდის ელექტრონული სისტემა მოქმედებს, რის გამოც მგზავრობის ღირებულების სხვა ფორმით გადახდა შეუძლებელია. Gorj municipalitetshi bolo monaceemebi 200 COVID-infitsirebuli mosstavle da 68 masstavlebeli amis shesakheb Gorj saganmanatleblo resurs tsentris direktorma Nana Termakozashvilma ganatskhada misive tkmit sagakvetilo protsesi srulad distantsiuri stavlebis formatshi Gorj meore da Ortashenis sajaro skolebshi mimdinareobs. Dreavandel mdgomareobit srulad distantsiur stavlebaze mkholod ori skola qvas es aris Gorj მეორე სკოლა და Ortashenis საჯარო სკოლა, დანარჩენი ყველა ის სკოლა, რომელიც წინა კვირაში ჯერ კიდევ რჩებოდა დისტანციური სწავლების რეჟიმზე, ნაწილი გუშინ და ნაწილი დღეს უკვე დაუბრუნდა სასკოლო შენობებს. Ამას გარდა 17 სკოლის 36 ცალკეული კლასია დისტანციური სწავლების რეჟიმზე. 29 ნოემბრის მდგომარეობით ინფიცირებული ყავს 68 მასწავლებელი და 220 მოსწავლე. Საბური გავრცელების გამო გორის მუნიციპალიტეტის მასშტაბით დახურულია გორის მე7 მე11 სოფელ ვარიანის მეურნეობის ფლავის კარბის შავშობის ნომერ მეორე შმერეთისა და ზერტის საბავშვო ბაღები. Ამის შესახებ გორის მუნიციპალიტეტის სკოლამდელი აღზრდის სააგენტოს ხელმძღვანელმა ლია კოზიაშვილმა ისაუბრა, მისივე ინფორმაციით ამ ეტაპისთვის ინფიცირებულია 4 აღზრდელი და 16 თანამშრომელი. Ეცარის ვარიანი, ვარიანის მეურნეობა, ნომერი მე7, ნომერი მე11, ფლავი, კარბი, შავშების მეორე, მერეთი და ზერტი. ინფიცირებულები არიან 4 ბავშვი და 16 თანამშრომელი. Gorj-ში წინა საახალწლო სამზადისია ქალაქში სადღესასწაულო განათებების მონტაჟი მიმდინარეობს საახალწლო დეკორაციებით ქალაქის თითქმის ყველა უბანი მოირთვება. Ქუჩებში სადღესასწაულო განწყობის შესაქმნელად გამოიყენებენ როგორც გასულ წლებში შეძენილ ისე ახალ დეკორატიულ სანათებს. Მერის ინფორმაციით მათ შესაძენად ადგილობრივი ბიუჯეტი და 100.000 ლარი დაიხარჯა. Სამუშაოები, რომელსაც კეთილმოწყობის სააგენტო ახორციელებს, დეკემბრის შუა რიცხვებში დასრულდება. Ყველა უბანს მივხედავთ, ყველა უბანში იქნება რაღაც მოთები. Გვაქვს ძველი დეკორაციები და ახალი დეკორაციები. Ეს ძველ დეკორაციებს დაუმატებთ ახალ დეკორაციებს და რა ვიცი, თავისთავად მოხდებით ალბათ 22-23-ის ყველაფერი იქნება ფორმაში. Როდის აიწება მთავარი ნაწილზე? Მთავარი ნაწილზე დავიწყებთ ალბათ 15-16-ში დადგმას და 22-ში იქნება ანთებული.
Corsia Hamzipo s-a stat la Universitatea Chichabu Amireji Bisasic, Lisiu Bilisat, Mimitunel, Șehodra Gaimer, Șehodra Zemcer, Lisimtshovre Baseda, Mis Shemok Medebit, Pacel Zei Saubres. Agnișnul Honizeba s-a atgilo brivihel, Suplebis Armamat Geleptan, Ertat, Chichabu Amireji Bisșvili, Șalva Amireji Bimcer, Levida Sazugadu Mogoza, Vida Esrnen. Universitatea Srectoris Gheorghi Sosie, Șulist, Kmit Daputzende, Chichabu Amireji Bisahelovis, Stipendia, Romelc Literaturis, Mimartulevit, Armadevul Studentebs Gada Ecemat. Ca jubileu celi gahlaut, cartul literaturii, udidesi, clasicosis, ceabu amiregibis, taba de vidă, nasi celi șesul de mogă să ne bățez, da, honizebata cicli tardeba, am cicli, am honizebata parglip și asut cu at, cori sahanți pe universitate, des maspins lops, patune ceabu a sad mi mizunul honizeba, sad ați armoceni lichnima, mi se ubadul și mokmedeba, mi se clasic at ceuli, mi se oțlă și eu clasic at ceuli, mi se textebi. Tau picroptrom, zalen care gihonizeba, cine ahal gazduba, picrop, kideu pro ahalos gaetsnuba, am udide sunt cereals, da, rațul azem taurie, gori sahanți pe universitate, tapuzunda, ceabu amerigibi, sahelobi stipendii, romelic, cartul inițiat de literaturi, centris, da, humanitarul, facultetis, inițiativit, ca da etsema, am literatura și țarcinevul studente. Ce în zogadat, aram artu cartul literatura, aram sopliu literatura și tezeti. Gansa cu trebuie maulena, rogorit, abu amiregibi, oare dalieni șuietobă, mitoro, țerali și ele văcau des beuri, magram, mai am donis, am rangis, clasicosi, beuri, verge, oleba, da, am duilat cartul literaturistului, de ce nu e cartul snobiere, bistus culturistului, scola plus cesari, dalien, didi, șena zenide, dalien, didi istoria, da. Dres, ce nu e angoris universitet, ci stumratarien. Am წერლები საზოგადო მოღვაწეები დაფუძნებული არის თბილისში ჭაბუა ამირეჯიბის ფონდი და ჭაბუა ამირეჯიბის ასე ვთქვათ ისინი ჩვენ გვსტუმრობენ და ჩვენ გვინდა რომ დღევანდელ აი ამ ღონისძიებაზე ასევე გამოვეხმაუროთ აი ამ გენიალური მწერლის ასე ვთქვათ უფრო მეტ პოპულარიზაციას მისი სახელის კიდე უფრო ფართოდ გავრცელებას საზოგადოებაში, მკითხველში, სტუდენტებში. დიდი მადლობა მინდა უთხრა კორის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას, ბატონ გიორგის. ბატონ მეირა ბრატიშვილს, რომელიც ინიციატორი იყო ამ საღამოს გამართვის. ძალიან სასიხარულოა, მიუხედავად ამ მძიმე დროსი და პანდემიის და იმის რომ ადამიანებს არ შეუძლიათ თავისთავად შეკრება, მაინც ესე თარიღი არ უნდა აღნიშნულიყო რაღაცნაირი ფორმით, ალბათ საქართველოს მასშტაბით. იგი დღევანდელი შესანიშნავი საღამო, მე ყოფილი ვარ ძალიან, გაიმართა საერთო ინიციატივით, ეს იყო საერთო ინიციატივა, ბატონი გიორგის უნივერსიტეტის, გორის უნივერსიტეტის და ეს იყო, მე ვფიქრობ, ის ნაბიჯი, რომ დაიწყო ჭაბუას წელი. ახალგაზრდობამ უნდა გაიცნოს თავისი დიდი მწერალი. Da, ეს არის ბედის მწერალი, მოგეხსენებათ. Ქართველი არის ბედის მწერალი, რომელმაც გვასწავლა გზა გადარჩენისკენ, ჩვენი ზნეობრივი ფარვატერი, მორალური, ადამიანური, შემოქმედებითი. Უდიდესი კლასიკოსი, რომელიც სადარატარა ცხოვრებამ და ალბათ ეს იყო უფლისწნება, რომ ის ამ ყველა იმ განსაცდელს გადაურჩა. Ალბათ იმიტომ რომ შეექმნა ის უდიდესი ნაწარმოები, რომელიც მართლა ჩვენი თითოეული მოქალაქისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Გორის შოთა ჩოჩიშვილის სახელობის კომპლექსური სპორტული სკოლის სპორტსმენებმა თბილისში გამართულ კიკბოქსინგის ღია ჩემპიონატზე წარმატებით ასპარეზეს და 4 ოქროსა და 3 ვერცხლის მედალი მოიპოვეს. ოქროს მედალს საბა ციციკაშვილი, ნიკა კოჩუაშვილი, საბა ერმაკოზაშვილი და გოდერძი ციგრიაშვილი დაეუფლა. Ვერცხლის მედალი კი ბახტანგ ჭოჭელმა, ლუკა თოფჭიშვილმა და ლუკა ბარდუსანიძემ ჩამოიტანეს. Ამ ეტაპზე სპორტსმენები აქტიურად ემზადებიან საქართველოს თასის ჩემპიონატისთვის, რომელიც 10, 11 და 12 დეკემბერს საქართველოს დედაქალაქში გაიმართება. Ჩაოტარე ორი ბრძოლა, ორი მოვიგე, ცოტა გამიძნელი და მოგება, მაგრამ მაინც შეუძლებელი მოგება და დავიკავე პირველი ადგილი. მე ვიჩქულ 28 კილოში, არ იყო ძნელი მოგება და ეხლა ვემზადები საქართველოს თასში, დეკემბერში და ვემზადები რომ მოვიგო. Მე ჩავატარე ორი ბრძოლა, ორივე თბილისისთან და გავხდი თბილისის პირველობის ჩემპიონი და ეხლა უნდა ვიჩქულ საქართველოს თასი და კიდევ მინდა რომ სოფლიო ჩემპიონი ვიყო. ჩატარდა 28-ში თბილისის ჩემპიონატი.
ჩავატარე ძალიან დაძაბული ბრძოლა, ერთი ბრძოლა ჩავატარე, ძალიან დაძაბული ბრძოლა ჩავატარე და სამწუხაროდ მოგება ვერ მოიპოვე. დავმარცხდი და გამოვასწორებ ამას. ახლა არის შეჯიბრი 10-ში საქართველოს თასი. ყველანაირად მომემზადები, რადგან გამოვასწორო ეს მარცხი. ჩავატარე ორი ბრძოლა, აქედან მოვიგე ერთი და ერთი წავაგე დავმარცხდი ფინალში. ვიჩხუბე მძიმე წონაში, ავიღე მეორე ადგილი და მოიპოვე ვერცხლის მედალი. 27-28 ნოემბერს ჩატარდა ქალაქ თბილისის ჩემპიონატი, ღია ჩემპიონატი, სადაც გორელმა 7 სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა, აქედან ჩამოვიტანეთ 4 პირველი ადგილი და 3 მეორე ადგილი. ახლა 10 დეკემბერს გვეწყება საქართველოს თასი, 10-12 დეკემბერი და მაქსიმალურად ვეცდები 10 სპორტსმენის მონაწილეობით. გავდივართ და იმედია კაი შედეგებს დავდეთ. მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესზე გამოსვლას პოლიტიკოსები ეხმაურებიან. ნაციონალური მოძრაობაში ქართულ სასამართლოს უნდობლობას უცხადებენ და აღნიშნავენ, რომ მიხეილ სააკაშვილის უფლებები ირკვევა. პარტია გიჩის წევრები კი ამბობენ, რომ ექს-პრეზიდენტს მისი მართველობის პერიოდში მომხდარ დანაშაულებრივ ქმედებებზე ბოდიშიც არ მოუხდია. ყოფილი პრეზიდენტის გამოსვლა შეაფასეს მართველ გუნჩიც. ეს არის პოლიტიკური სასამართლო, ამას საერთო არაფერი არ აქვს მართლმსაჯულებასთან. ჩვენ არაერთხელ ვნახეთ და მიხეილ სააკაშვილი არის საქართველოს მესამე პრეზიდენტი, რომლის წინააღმდეგ მიმართულია პრაქტიკულად მთელი რეჟიმი და რეალურად სახელმწიფო ჩართული იყო მის მიმართ არაადამიანურ პრობაში და წამებაში და მე ვერ ვიტყოდი, რომ ეხლა ამ წუთას მისი უფლებები დაცულა. მე ვერ აღმიქვი მაინც და მაინც რომ გაკვეთილები აქ გამოტანილი, იმიტომ რომ რაზეც რაღაცნაირად ბოდიში მოიხადა ის საკითხიც. გამოვიდა ისე, რომ ბოდიში მოიხადა იმის გამო, რომ თვითონ შეეხო ცუდად საბოლოო ჯამში. მაგრამ ზოგადად ბოდიშის მოხდა იმის გამო, რომ ხალხს შეეხო რაღაც ჩვეულებრივ ადამიანებს ცუდად, მე არ შემიჩნევი. ის შეთანხმებით ქართულ ოცნებასთან ზის ციხეში და ცოტახანში გამოუშვებენ. ერთად მოიფიქრებენ, რა ვიცი, როგორც აქამდე ჩამოიყვანეს და წინა საარჩევნოდ აგვიფრიალეს თვალწინ და მე ამითი ხმები გადაინაწილეს. რამე გზაც ეხნებათ გამოსაშვებით მოიქნება. გუშინ გვაჩვენა სააკაშვილმა, რომ არა მეტამორფოზა მას არ განუცდია. არანაირ დასკვნები საკუთარი მართველობიდან არ გამოუტანია და არანაირი სინანული არ აქვს იმ ჯოჯოხეთურ რაღაცეებზე, რაც აქვს მას ჩადენი. სახელმწიფოს ჩამოყალიბებელთან ბოდიში სახელმწიფო ჩამოყალიბება ზვიად გამსახურდია ამ შემდეგ ინსტიტუციურად ედუარდ შევარდნაძემ და ის იყო მოდერნიზატორი და ეხლა რაღაცებს ნუიბრალებს ზედმეტად დავით აღმაშენებლობას. რაც შეიძლება იყო რეფორმატორი, ძალიან ეფექტური, მაგრამ ასევე ჩაიდინა ჯოჯოხეთური რაღაცე. ელემენტარული სინანული მაინც უნდა კონდეს შენს მიერ ჩადენილი ჯოჯოხეთური რაღაცების გამო. როდესაც გამოდიხარ სანდრო გირგვლიანის საკითხი არ არსებობდა საგადათო და ესო პიარულად მოგონილიაო. ამას როგორ კადრულობს ამ დროის შემდეგ, ეს არის ჩემთვის უბრალოდ გამოგნებელი და ვანო მერაბიშვილს რო აწმენს ხელებს. ნუ ეს მისი ჩვეული წესია, რომ მეგის გარდავას არ იცნობს, ახალაიები ორჯერ ყავს ნანახი თურმე და მე ტელევიზორიდან უყურებდი იმას. სირცხვილია ეს რაც ილაპარაკა. რა შეიძლება 7 ნოემბრის ფაქტებთან დაკავშირებით, მე შესაძლებელია ყოფილიყო ცალკეულ სისამართლებრივი გადაცდომაც, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ვარ იგივე აზრზე, რომ ეს უნდა დაადასტუროს არა პოლიტიკურად მოტივირებულმა ჯგუფმა ერთი ჯგუფის მიერ მეორეს ანგარიშორების ნიადაგზე, არამედ მართლა თავისუფალმა და სამართლიანმა სასამართლომ. დასაბუთებული საფუძვლიანი ბრალდების პირობებში კი ადამიანი არის პოლიტიკურად პოლიტიკური მოტივაციით დაპატიმრებული, რადგან მართსაჯულების და სამართლიანობის დადგენის ინტერესს უსწრებს პოლიტიკური ანგარიშორების ინტერესი. ამ ადამიანს არ გააჩნია არანაირი სინანულის გრძნობა. იმ დანაშაულებებს, იმ ადამიანების ხოცვას, იმ ახალგაზრდების, იმ ბიზნესის რეკეტს, იმ ციხის წამებებს, ხო? ადამიანი უბრალოდ შეცდომად მიიჩნევს და ზოგ შემთხვევაში საერთოდ თავი არიდა და გადააბრალა თავის მასში გახსოვთ ხერხემალს უწოდებ და ბატონ მერაბიშვილს. აი ეს ფენომენია ჩვენი სააკაშვილის. სააკაშვილის მიმართ პოლიტიკური დევნა საქართველოს ხელისუფლებას არაზოს არ განხორციელებდა და ამის დასტურია მათ შორის სტრასბურგის გადაწყვეტილება, სადაც პირდაპირ იყო დანაშაულებული გირგვლიანის თემასთან დაკავშირებით. ასე რომ ამაზე მეტი ილუსტრაცია რა გინდათ ახლა რეალობის?
Partia Cartul Iotnebis Tamșdomari Siragli Kobahidzis Ganshadabit Amet Abzesa Constituție Culile Bebis Ganhilwa Argrzel Debada Bevri Ram Tamuk Idebolik Nebashvadas Posubiect Iskceva Sadam Mokmedebebze. Misivet Kmitoria Tas Otsdot Hitzlidan Amokmedebas Rulet Proporțiului Sistema Hut Procentiani Barieri Tromelic Democratul Standard Eptan Srulet Tavsebadia. Recereba Or Procentian Barieri Kobahidzis Ganshadabit Aravitari Sirab Miseolim Sjeloba Arkopila Uketesia Tuara Is Hut Procentian. Centian barierze da 600 lop irikitatsiqos. Ireklik Obakhidzis ganmartebit qvela shemtkhovashi es aris mtsire sachukari romelis sheizleba gauketdes opozitsias kartuli otsnebis ketili nebis shesabamisat. Is barieri romelis mokmendebs dges da romelis amokmendeba 2024 zlidan presorat aris srulat tavsebadi demokratul standardebtan. Es aris 5%-iani sarchono barieri 2024 zlidan ყველა შემთხვევაში ამოქმედება სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა თავის 5%-იანი ბარიერით. თუ ცვლილებები ამოქმედება ბარიერთან დაკავშირებით, საკონსტიტუციო კი ბარიერთან დაკავშირებით, ეს ცვლილებები აუცილებლად უნდა ამოქმედეს 2024 წლიდან და არა ისე, როგორც ახლა არის პროექტი გაგონილი. ჩვენ ხვდებით, რომ ეს არის პატარა საჩუქარი, რომელიც შეიძლება გაუკეთდეს ოპოზიციას. Და ეს საჩუქარი მათ გაუკეთდება თუ არა, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ჩვენ და გამოშვების ბოლოს ვიდეო კოლაჟი სხვა ახალი ამბები დიეს ეთერში. Imunizacijis procesi sheuperkheblad mimdinareobs Tianetis municipalitetshi. Procesis gasaaktivureblad sainformatsio shekhvadrebi mimdinareobs. Sakhmelnikov tsmunebuli Tianetis mertan ertad kulturisa da sportis sferos tsarmomadgendlebs shekhvda. Isaubres kveqanashi shekmnil epid situatsiasa da imunizacijis mnishnelobaze. Mnishnelovania chvens regionshi funktsionirobs 5 masobrivi imunizatsiis tsentri da 21 sopis ambulatoria sadats sheuglia mosakhvebas zalyan komfortul da jansagaremush chaidaron ats. Mă var 83 წლის და ჩემს ასაკში განსაკუთრებით უნდა მშინებოდა ამაცის, მაგრამ არაფერი საშიში არ ყოფილა. Ყველაფერმა მშვიდობიანად ჩაიარა. Მასწავლებლები იქნებიან თუ ექიმები, აუცილებლად პირველ რიგში ესენი უნდა იყვნენ აცრილი, რათა ბავშვები არ დავაინფიცირდეს. Vaccinების მწარმოებელმა კომპანიებმა ომიკრონ ვარიანტზე მორგებულ ვაქცინებზე მუშაობა დაიწყეს. მეცნიერები აღნიშნავენ, რომ ჯერ უცნობია რამდენად ეფექტიანია არსებული COVID ვაქცინები ახალი ვარიანტის წინააღმდეგ. კომპანიები აცხადებენ, რომ განახლებული ვაქცინის მიწოდების დაწყებას შეიძლება თვეები დასჭირდეს. Მოქალაქეებს მედიკამენტებზე ინფორმაციის მოპოვება ახალ საგანმანათლებლო პორტალზე sando.com-ში შეეძლებათ. Ეს არის პლატფორმა, რომელიც წარმოადგენს მედიკამენტების საძიებო სისტემას და მოიცავს საქართველოში რეგისტრირებულ ყველა პრეპარატს. Კერძოდ, მოქალაქეებს ეძლევათ შესაძლებლობა მიიღონ ამომწურავი ინფორმაცია წამლების, გენერიული დასახელების მწარმოებელი ქვეყნების და ფასების შესახებ. Პორტალი sando.com-ში იძლევა საშუალებას, რომ მომხმარებელმა გარდა იმისა, რომ კონკრეტულ მედიკამენტზე მიიღოს ინფორმაცია, ამავდროულად მას შეუძლია მიიღოს ინფორმაცია იგივე გენერიული დასახელების სხვა მედიკამენტების ჩამონათვალზეც. Ანუ ნახოს თქვა ამ კონკრეტული მედიკამენტის ალტერნატივა რა არსებობს ქართულ ბაზარზე, რომელიც რეგისტრირებულია რა თქმა უნდა ქართულ ბაზარზე, მიიღოს უფრო მეტი ინფორმაცია და ზოგადად აიმაღლოს ასე ვთქვათ ცნობიერება. Partia მოქალაქების წევრი და პარლამენტის დეპუტატი ლევან იოსელიანი ამბობს, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატები უმაღლეს ინსტანციაში განწესებას არ იმსახურებენ. Პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას იოსელიანმა აღნიშნა, რომ კანდიდატებმა ვერ გაართვეს თავი როგორც პროფესიულ, ისე კეთილ სინდისიერ ნაწილში. ერთ-ერთმა კანდიდატმა თქვა, რომ 28 წლამდე დაკავებული იყო სოფლის მეურნეობით. Მერე დაიწყო სასამართლოში მუშაობა დარაჯად. Mere kurierat. Meore mosamartle, romelsats gadaqvetileba aq migrebuli Giaguichianis da Nika Chemias sakmeze. 2012 წლის მერე სასამართლომ ეს ორი ადამიანი გაამართლა. Და ეს მოსამართლე არის დღეს სააპელაციო სასამართლოში უადოდ დანიშნული. Და პრეტენზია აქვს, რომ უნდა იყოს უზენაესი მაინც და მაინც. Იყო თუ არა წინა ხელისუფლების დროს ზეწოლა სასამართლოზე. Ვერც ერთმა. Ყველა მათგანმა თავი არის დაანპასუხს და თქვეს, რომ არა, ჩვენზე არანაირი ზეწოლა არ ყოფილა, ზოგადად სისტემაში არ ვიცით რა ხდებოდა. Და ბოდიშით, მაგრამ თუ ესე ყველაფერი კარგად იყო, მაშინ საერთოდ მაშინ რატო ვაკრიტიკებთ მიხეილ სააკაშვილის დროინდელ სასამართლოს და ზურა ადეიშვილის სასამართლოს?
partia Lelu Sakartvelostvis წევრმა Saba Buadzem, partiis sakhelit medis qvelanairi gadasakhatisgan 3 წლით გათავისუფლების ინიციატივაზე ისაუბრა. Buadzis თქმით, ამ ინიციატივას საჭიროება ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობისა და პანდემიური ფონის გარდა. Მას შემდეგ დადგა, რაც ირაკლი ღარიბაშვილმა აზარტული თამაშების შეზღუდვისა და რეკლამების აკრძალვის ინიციატივა გააჟღერა. Ჩვენ გვყავს ხელისუფლებაში პრემიერ-მინისტრი, რომელიც ღიად ხელს უწყობს კრიტიკული მედიის მიმართ ძალადობას, გეგმავს და ახორციელებს კამპანიას შავრას მოჯგუფებთან ერთად და ცხადია, რომ გუშინდელი შემთხვევაც იყო იმ პოლიტიკური ნების გამოხატულება, რომელიც აქვს ქართულ ოცნებას და ქართულ ოცნებისთვის ერთ-ერთი მთავარი სამიზნე, რომ კრიტიკული მედია არის, ეს არა მხოლოდ გუშინდავინახეთ, არამედ ვხედავთ განსაკუთრებით ბოლო პერიოდის განმავლობაში, სადაც ძალადობის კამპანიები იგეგმება. ეს ძალადობა არის ახალისებული ხელისუფლების მხრიდან და პირველ რიგში მათ ინტერესებს ეწინააღმდეგება აი ამ ძალადობის შემთხვევების გამოძიება. Activist Besik Tamlians gamozieba sisxli samartlis kodeksit gatvalistinebul danashaus politsiis admiciniaghmdegobis gatsevasa da zaladobas edaveba mas 2-dan 3 tslamde tavisuflebis sakveta emukreba. Besik Tamladzistvis brali ofitsialurat jer ar zauqenebiat igi 29 noembers sakalako sasamartlostan daakaves mas politsielebi dakavebis dros savaraudot fizikurat gausortnen. Tamlianis advokati atskhadebs rom misi datvis kvesh mqopis tmit igi uxeshi formit daakaves. Ce am odit jurse obuneva? Arba așa e bara perso. Hoda mere eu is adiu da zeiți ai borțica. I tu tom ai borțica, da ai achedat. Spray di unda șes, ha ce mișul ispune, ce mișul itam și ți am dat. Schal hiu că ișle, bă, nu ce însac și mi-am diodit. Is hidi gadumoviaret, bolo sa pe hurea ram de ro, ce am ovedit, ce am zgârdit, ho ce mișul. Uțem, gadați mulebma, poliții sporma arețuat. Gadați mulebma, erti aticați ho da esia, bacios. Ichi da nerti ormuzat, polițieli moarda. Hoda, gaic despercuș. Să se rapoi, o cam uța hebuli, care ca nita soli are bici masare, are poliție, tu niște nova încerce, lui tare are niște neba, magram ambosrom, a cu să curte biscai, lui radgan, mohta zalian uheșat misita ca weba, radgan unde alternativul experte sau celbe, dau niște nauti, da, ca vargos, se dau e bine, siscle samatis codexis, samasor muzame, samete muhlit, muhlit, pirul național, ca soli se nebul cum e deba, se las, e toali se nebul, oridan sam clande, ne tavi suplebi sa cueta, se rad Oulat meu rebelia, imi tot am pironi bai cu misuli. Srulia tavi supali nebis protestis ratmas constituții tauks minicebuli camusat xadavat. Tamas este o dată udevrat moixne. Ჯავრდებულთა და ყოფილ პატიმართა მხრიდან დანაშაულის განმეორების ალბათობა, ინოვაციური მიდგომით განისაზღვრება ახალი პროგრამა იუსტიციის მინისტრის მოადგილემ, სააგენტოს თანამშრომლებს გააცნო. სისტემა დანაშაულის განმეორებისა და მნიშვნელოვანი ზიანის დონის მაჩვენებლებს სპეციალისტების მიერ შეყვანილი მონაცემების საფუძველზე ავტომატურად ჩამოაყალიბებს. ახალი პროგრამული უზრუნველყოფით შესაძლებელი გახდა პირველ რიგში დაიზოგოს ადამიანური რესურსი, მეორე რიგში მოხდეს დაცულობა შეყვანილი ინფორმაციის. მესამე ეს არის, რომ ძალიან მოკლე ვადებში პრაქტიკულად განახევრდა სამუშაო პროცესი და მეოთხე ავტომატურ რეჟიმში მოხდება იმ სარეაბილიტაციო პროგრამების გენერირება, რომელიც აუცილებელი არის რისკის ჯგუფში მოყოფ ბენეფიციართათვის. ევროკავშირის ტექნიკური დახმარების პროექტის მხარდაჭერით შექმნილი რისკებისა და საჭიროების შეფასების ინსტრუმენტი ინტეგრირდა ჩვენს ახალ ელექტრონულ პროგრამაში, რომელიც ავტომატურად ახდენს დანაშაულის განმეორებისა და მნიშვნელოვანი ზიანის დონის მაჩვენებლების ჩამოყალიბებას. აღნიშნული ინოვაციური პროგრამა დაზოგავს სპეციალისტთა დროს, გამორიცხავს გამოთვლების პროცესში დაშვებულ შეცდომებს. ნანა კაკაბაძე მიხეილ სააკაშვილის გუშინდელ განცხადებას საზოგადოების შეურაცხყოფას უწოდებს. არასამთავრობო ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის დამფუძნებელის თქმით, გუშინდელ პროცესზე დადასტურდა, რომ ყოფილ პრეზიდენტს ჩადენილ დანაშაულებზე პასუხისმგებლობისა და სინანულის გრძნობა არ გააჩნია. ნანა კაკაბაძის განცხადებით მოსამართლეს უნდა გამოეყენებინა უფლება, რომელსაც უმეტეს შემთხვევაში სხვა ბრალდებულებთან იყენებს და შეეჩერებინა მიხეილ სააკაშვილის ხანგრძლივი სიტყვით გამოსვლა, რომელიც მისივე თქმით საქმესთან კავშირში არ იყო. Არც მას თვითონ სააკაშვილს და არც მის გარემოცვას არ აქვს განცდა იმისი, თუ რა დანაშაულები აქვს ჩადენილი ქვეყნის და ხალხის წინაშე და ის გამოსვლა, რომელიც სააკაშვილმა სასამართლო პროცესზე გააკეთა, პირდაპირ იყო
განაცხადი იმისა, რომ დიახაც რაც გავაკეთე იყო სწორი, ასე იყო შეურაცხყოფა ქართველი ხალხის მიმართ, ასე იყო შეურაცხყოფა იმ გარდაცვლილი ადამიანების მიმართ, რომლებიც ქუჩებში ჩახოცა სააკაშვილის რეჟიმმა, ასე იყო შეურაცხყოფა იმ ხალხის მიმართ, ვისაც აწამებდა და კლავდნენ ციხეებში. ლატვიის სეიმის საგარეო ურთიერთობათა კომისიის წევრებს შეხვდა არჩილ თალაკვაძე. დისკუსია დახურულ კარს მიღმა წარიმართა. მხარეებმა ნატოს დაგეგმილ სამიზნე, ოკუპაციასა და რუსეთის უკანონო ქმედებებზე, ასევე საქართველოში გატარებულ რეფორმებსა და ორი ქვეყნის პარლამენტებს შორის ურთიერთობების გაღრმავებაზე იმსჯელეს. ლატვიის სეიმის წარმომადგენლებთან საუბარი შიდა პოლიტიკასა და 19 აპრილის შეთანხმებასაც შეეხო. ვისაუბრეთ საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ მისწრაფებთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ რიგაში იმართება ნატოს მინისტერიალი და ძალიან მნიშვნელოვანია იმ სახელმწიფოებთან მიმართებაში, რომელიც წევრობის სტატუსისთვის მუშაობენ, შემდგომი მხარდაჭერა, ასევე საქართველოს ევროინტეგრაციის დღის წესრიგი განვიხილეთ. ვისაუბრეთ ოკუპაციაზე და რუსეთის ფედერაციის გავლენაზე, თუ რა ინსტრუმენტებს იყენებს რუსეთი საქართველოში და რა საკვირველია, საქართველოს აქვს სრული მხარდაჭერა ევროკავშირის და ლატვიის მხრიდან ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის. ლატვიის საგარეო საქმეთა კომიტეტის წარმომადგენლები საქართველოს სტუმრობთ ჩვენს კოლეგებთან შესახვედრად და ვსაუბრობთ ორმხრივ ურთიერთობებზე, მაგრამ ასევე შევეხებით მულტილატერალურ საკითხებსაც. იქნება ეს აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი, რომელიც ორ კვირაში გაიმართება, ასევე საქართველოს პრიორიტეტებზე, რეფორმების პროცედურებზე, კანონის უზენაესობასა და მართლმსაჯულების რეფორმაზე. პოლიტიკური სტაბილურობა ქვეყანაში ასევე გადამწყვეტია. შევეხეთ საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს და თქვენ გაქვთ ჩვენი მტკიცე მხარდაჭერა. ლატვია მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრებას. დღეს დედაქალაქის მერმა მოადგილეებისა და საქალაქო სამსახურების ხელმძღვანელები დაასახელა. ბოლო 4 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი წინსვლა, ძალიან ბევრი მიმართულებით. მომდენო წლების განმავლობაში კიდევ ბევრი კარგი პროექტი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მეტი სიცოცხლე შევიტანოთ ყველა უბანში. ამ პროექტების განსახორციელებლად საჭიროა კონკრეტული ადამიანები, კონკრეტულ თანამდებობებზე, რომლებიც უშუალოდ ჩართულები იქნებიან და ჩართულები იყვნენ იმ სამუშაოების განხორციელებაში, რომელიც ჩვენ შევძელით და გავაკეთეთ ბოლო 4 წლის განმავლობაში. ვიცე-მერის თანამდებობაზე კვლავ წარმოგიდგენთ ირაკლი ხმალაძეს, რომელმაც გასული წლების მანძილზე უდიდესი წვლილი შეიტანა სატრანსპორტო სისტემის მოწესრიგებაში და სხვა მსხვილი რეფორმების განხორციელებაში. ჩემს მიერ წარდგენილი ყველა კანდიდატი საკუთარი საქმის გამორჩეული მცოდნე და საქმის ერთგული ადამიანია, მათ ზუსტად იციან თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს აღნიშნული სტრუქტურების გამართულ მუშაობას თბილისელების ყოველდღიური კომფორტის უზრუნველსაყოფად. ძალიან ბევრი ამის გაკეთება მოგვიწევს, მე გამოყვდი რამდენიმე მიმართულება, ცხადია ჩვენ უცვლელი მიმართულება არის ინფრასტრუქტურული პროექტები და რა თქმა უნდა ამას განვახორციელებ, თუმცა სიახლე ჩვენი მომდევნო 4 წლის განმავლობაში არის ახალი პროგრამა, ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამა, უსახლკარო ადამიანების დახმარების პროგრამა, 15 პარკის პროექტი, საკმაოდ მნიშვნელოვანია ბიუჯეტური პროექტებიც არის, რეფორმის დეტალებიც არის და საკმაოდ დიდი მუშაობა მოუწევს კახაგალაძის გუნდს. წარმატებული 4 წელი იყო. მე ჩემი მიმართულებაზე ვისაუბრებ, ინფრასტრუქტურის მიმართულებით ქალაქში. ასევე გვაქვს ამბიციური გეგმები მომდევნო 4 წლის განმავლობაში, რომელსაც ეტაპობრივად უახლოეს პერიოდში გაიგებს მოსახლეობა. ჩვენ გვაქვს მასშტაბური პროექტები, ისეთი როგორც არის საგზაო ინფრასტრუქტურას შევეხები, ეს არის წერეთლის გამზირის რეაბილიტაცია, ვაჟა-ფშაველას გამზირის რეაბილიტაცია, რუსთაველის გამზირის რეაბილიტაცია, მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაცია. დაახლოებით ერთ თვეში დაიწყება ქეთევან წამებულის გამზირის რეაბილიტაცია. რაც შეეხება ჩვენს მიმართულებას კარემოსტაცვას, როგორც მერმა აღნიშნა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება და პრიორიტეტი დედაქალაქისთვის. დედაქალაქში ახალი მწვანე სივრცეების შექმნა, არსებული სარეკრეაციო სივრცეების რეაბილიტაცია და მოგეხსენებათ, ჩვენ დაანონსებული გვაქვს მომდევნო 4 წლის განმავლობაში 15 საქალაქო პარკის მშენებლობა და რეაბილიტაცია, საიდანაც 9 ახალი საქალაქო მნიშვნელობის პარკი იქნება. შემიძლია გითხრათ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი იქნება, რომლის პროექტირება ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს, ეს არის ვერის პარკის სრული რეაბილიტაცია და ამით ჩვენ დავასრულებთ უკვე დედაქალაქის ისტორიულ ნაწილში ისტორიული პარკების რეაბილიტაციას და შეგვიძლია ვთქვათ, რომ დედაქალაქში ასევე მნიშვნელოვანი საქალაქო პარკი იქნება რეაბილიტირებული. პლენარული სხდომა რეგლამენტის გათვალისწინებით პოლიტიკური განცხადებებით დაიწყო. დეპუტატებმა ყურადღება სასამართლოს სხდომაზე მიხეილ სააკაშვილის გამოსვლაზე გაამახვილეს. მშვიდელმა გამოსვლამ ალბათ ყველას გაგვახსენა მარკესის ცნობილი ნაწარმოები „პატრიარქის შემოდგომა“. პუშინ ჩვენ ვიხილეთ ყოფილი დიქტატორი, რომელიც მისტირის
ჭარბძალა უფლებას, რომელიც მას თავის დროზე ჰქონდა, მას რომ განეხორციელებინა ის გეგმა, რომლითაც ის ჩამოვიდა საქართველოში ტრაილერით, მაცივრით, პროდუქტებთან ერთად. მაშინ შესაძოდი იქნებოდა უკვე ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ გამიმერე, არის მხოლოდ თეორიული დაშვება და ბუნებრივია ეს ვერ მოხდებოდა. გამომდინარე იქიდან, რომ ხელისუფლება დგას მოწოდების სიმაღლეზე. წამება, არაადამიანური მომხრობა, გაუპატიურება, ბიზნესის რეგეტი, მედიის მიტაცება, მონოპოლიზაცია, ტერიტორიების გადაცემა. ეს არის მცირე ჩამონათვალი იმ უმძიმესი დანაშაულებისა, რომლებიც ჩაიდინა თავის დროზე მიხეილ სააკაშვილმა. ჩვენ მიმსახურებთ არსებითად სხვა ტიპის სისტემას, რომელიც ჩამოყალიბდა საქართველოში 2012 წლის შემდეგ. ასევე მინდა გამოეხმაურო იმ მოვლენებს, რომელიც ვითარდებოდა სასამართლო შენობის გარეთ. აბსოლუტურად მიუღებელი სურათი, განსაკუთრებით აქტიურობდნენ მელია უგულავა, ორი ადამიანი, რომელიც თავის დროზე შეგახსენებთ, რომ პოლიტიკური შეთანხმებების შემდეგ განთავისუფლდნენ და დღეს სწორედ ისინი ცდილობენ ჩადგნენ პოლარიზაციის სათავეში. ჩვენი მთავარი ამოცანა არის დღის ეს რიგის ცვლილება, ჩვენს ქვეყანას ჭირდება, საზოგადოებას, ხალხს ჭირდება დღის ეს რიგის შეცვლა. ჩვენ ასეთი განზრახვა ჰქონდა უკვე არჩევნების მეორე დღიდან, თუმცა სამწუხაროდ ამ გასული ერთი თვის განმავლობაში მაინც მოახერხეს და ჩატოვეს ქვეყანა მუდმივ სააკაშვილის და შემდეგ პოლარიზაციის რეჟიმში, ძველ დღის ეს რიგში, რომელსაც ისინი ცდილობენ, რომ თავს მოახვიონ საზოგადოებას. თუმცა ეს დღის ეს რიგი აუცილებლად შეიცვლება და შეიცვლება ძალიან მალე. და ამაში არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა თითოეული პოლიტიკური პარტიის, რომელიც არის წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. გადაცდომებით შენიღბვა აშკარა დანაშაულებისა, ეს კიდევ უფრო მეტ აგრესიას და მეტ ნეგატივს იწვევს. და ეს ამის მაგალითი იყო გუშინდელი დღეც. გამოსვლიდანაც ჩანდა, რომ ის არავითარ შემთხვევაში არ ნანობს იმას, რაც ჩაიდინა. აღიარების არავითარი განწყობა მას არ აქვს. და ის თავს არიდებს იმ ბრალდებებზე საუბრისაგან, რისთვისაც სასამართლო პროცესი იმართება და ისწილოს პოლიტიკური სცენისათვის გამოიყენოს სასამართლო დარბაზი. ამიტომ მოგმართავთ, თხოვნით, ნუ გაყვებით მათ ამ თამაში, თორემ ქვეყანა დაემსგავსება ერთი სცენას. ასეთი გახლდათ 30 ნოემბრის დღის მთავარი თემები დიასეთერში. მე ხვალამდე დაგემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. ნახვა.